სნელობად თავისუფლების მოედნისკენ დღეს თბილისის 3 მიმართულებიდან დაიწყო. კოლონები დაიძრნენ დინამოს სტადიონიდან, ვაკის პარკიდან და ავლაბრის მეტროდან. ორი კოლონა ფილარმონიასთან შეერთდა უკვე ვარდების მოედანთან კი მათ ბიძინა ივანიშვილი დახვდათ. ვაკეში, ავლაბარსა და დიდუბეში საზოგადოების შეკრება შუა დღის პირველი საათიდან დაიწყო. ლობა თავისუფლების მოედნისკენ 3 სხვადასხვა ადგილიდან დაიწყო. 12 საათიდან ხალხი დინამოს სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე შეიკრიბა. აქცევა ჩემი ქვეყნის ბედი, ჩემი ქვეყნის უკეთესობა, ჩემი ქვეყნის მომავალი. რამე თუ სააკაშვილმა ქვეყანა მიიყვანა უსწრულამდე. იყო სამართალი ამ ცხოვრებაში. ერთხელ და სამუდამოდ მივაღწიოთ სამართალს, მე საერთოდ არ ვიწყოთ. დინამოდან დაძრულ ქართული ოცნების მხარდამჭერებს ვაკის პარკთან შეკრებილი მომიტინგეები ფილარმონიასთან შეუერთდნენ. ვაკის პარკიდან დაწყებულ მსვლელობას ირაკლი ალასანია კოალიციის სხვა წევრებთან ერთად მოყვებოდა. ეს არის რაღაცა ფანტასტიური სოლიდარობა სამოქალაქო და ადამიანური, რომელიც თბილისელებმა ერთმანეთის მიმართ გამოავლინა და არა მარტო თბილისელებმა. დღეს დიდი კამპანია იწყება მთელ საქართველოში. არჩევნების მეშვეობით ერთად მივიდა ტოტალური სამართლობრივიდან საყოველთაო სამართლიანობის საქმე. ამის დემონსტრირება არის დღევანდელი შეხვედრა. იდე ერთი ადგილი სადაც ქართული ოცნების მხარდამჭერები იკრიბებოდნენ ავლაბრის მოედანი იყო. ავლაბრის კოლონა თავისუფლების მოედანზე 3 საათისთვის ბარათაშვილის ხიდის გავლით მივიდა. მიხარია რამდენი ხალხია გამოსული, ამდენი თბილისელი. ვფიქრობ რომ ის მიზანი, რაც არის ქართული ოცნების სასრულება, აუცილებლად ხდება, ეს რეალობა იქნება ყველაფერი და ძალიან მალე ასეთი ერთსულოვნებით ქართული ხალხი გამოიმარჯოს. სამი მხრიდან დაძრული კოალიციის მხარდამჭერები თავისუფლების მეტროსთან ყოფ აქციის მონაწილეებს შეუერთდნენ. წმინდა გიორგის მონუმენტთან საბოლოოდ 10000-ობით ადამიანმა მოიყარა თავი. ველოდებოდი ამდენ ადამიანს, იმიტომ რომ ამ ქალაქში ვცხოვრობ და ზუსტად ვიცი, როგორ ცხოვრობს, როგორ სუნთქავს ეს ქალაქი. განსხვავებით იმ ხალხისგან, აი შენობაში რომ არიან და აცტანილი რომ არიან რეალობაზე. კოალიცია ქართული ოცნების აქცია თავისუფლების მოედანზე ერთ საათს გაგრძელდა.